გამარჯობა, მეგობრებო. დღეს მინდა გაგიზიაროთ ტექნიკა, რომელსაც ეწოდება რეფრეიმინგი. რეფრეიმინგი, ნუ თქვენ იცით ალბათ ხო, რომ frame, ეს არის ინგლისური სიტყვა, რაც ნიშნავს ჩარჩოს. ხოლო reframing ნიშნავს ჩარჩოს ცვლილებას. და ალბათ ფიქრეთ ახლა რა შუაშია ჩარჩო რა ჩარჩოებზე გველაპარაკება დღეს ინგა. უყურეთ რა შეა საქმე. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის მეტაფორული ნათქვამი და არა პირდაპირ რაღაცა ჩარჩოს გამოცვლას არ ვაპირებთ. არამედ ჩვენ გავაკეთებთ აი რას, რაში მდგომარეობს reframing. რომ ნებისმიერ უარყოფით მოვლენას, რომელიც ყოფილა ადამიანის ცხოვრებაში, ან თუნდაც მაგალითად გუშინ მოხდა, ხო? ამ მოვლენას ვუცვლით ჩარჩოს. ანუ მაგალითად, ხო? ადამიანი გახდა ავად და უი, რა ცუდი ავადმყოფობა. ბრაზდები, არ ვიცი, სამსახურში ვერ მიდიხარ, რაღაც საქმეები გადაგედება, თავს ცუდად გრძნობ ადამიანი და რა თქმა უნდა არ მოგწონს ავად ყოფნა, ხო? მაგრამ შეგიძლია კარგი რაღაცებიც აღმოაჩინო ამ მოცემულობაში. მაგალითად, ავად გავხდი, ოკეი, ცუდია, მაგრამ სამაგიეროდ მე შემიძლია არ წავიდე სამსახურში, შემიძლია ჩემი საყვარელი ფილმები ვნახო, ჩემი საყვარელი წიგნი წავეკითხო, რომლის წაკითხვაც დავიწყე და უდროობის გამო, დროის უქონლობის გამო ვერადავერ გავედი ბოლოში. არ ვიცი, მაგალითად ინტერნეტი გაითიშა დღეს ჩვენთან სახლში, ხო? და ჰოი, რამდენი სამუშაო მაქვს და რა ცუდია ინტერნეტის გარეშე, მაგრამ მეორეს მხრივ ავდექი და რადგან არისო ინტერნეტი, ან თქვათ, არისო ელექტროობა, ავდექი და მაგალითად მთელი გარდერობი გადავარჩიე და დავალაგე, ხო? რა თქმა უნდა, ახლა ეს რაღაცა საოცარ ტრაგიკულ, ძალიან ცუდ შემთხვევებზე ხო, არიმუშავებს, გარდაიცვალა, ვთქვათ, ადამიანი ახლობელი და არა უშავს რომ გარდაიცვალა სამაგიეროდ, არ ვიცი, მისი საჭმლის ფული არ დამეხარჯებაო, არა, რა თქმა უნდა, ახლა ისეთ ძალიან სერიოზულ, მძიმე, ტრაგიკულ შემთხვევებს სულ სხვა მიდგომა ჭირდება და ღრმა ფსიქოთერაპიული ტექნიკები ჭირდება. მაგრამ აი ისეთ ყოველდღიურ უსიამოვნებებს, როგორიც ჩამოთვალე მაგალითად ელექტროობის ან მის ინტერნეტის არქონა, თუნდაც ავად გახდომა, თუნდაც კიდევ რაღაც, ხო? რაღაცა რაც ძალიან ტრაგიკული არ არის, მაგრამ გვაღიზიანებს და ხასიათს გვიფუჭებს ხოლმე, ხო? აი ასეთ რაღაცეებზე ეს ტექნიკა მუშაობს ძალიან კარგად და დავალება იქნება ასეთი. მოდი მომწერეთ, რომ მოისმენთ ვიდეოს, რომ ნახავთ ვიდეოს, ხო? გააკეთეთ ეს ტექნიკა და აი ბოლოს არასასიამოვნო რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, აი ეგეთი საშუალო და ლაითი არასასიამოვნო, ხო? იმაზე დაფიქრდით და შეუცვალეთ ჩარჩო და დაასახელეთ მინიმუმ 3 კარგი რამ, რაც იმ ერთი შეხედვით უსიამოვნო მოცემულობამ მოგიტანათ. მინიმუმ 3 კარგი რამ, ხო? და მომწერეთ. ბოლოს დავძენ და ბოლოს გეტყვით ასეთ რაღაცას, რომ რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში, ეს არის უბრალოდ ფაქტი. მომხდარი, მშრალი ფაქტი. და კარგია ის თუ ცუდია, დადებით ემოციებს შევძენთ თუ უარყოფით ემოციებს ამ მოვლენას, ეს არის ჩვენზე დამოკიდებული, ჩვენს შეფასებაზე დამოკიდებული. და სწორედ აი ეს მნიშვნელოვანი აზრი არის ჩადებული ტექნიკაში reframing-ი. გირჩევთ რომ ყოველთვის გამოიყენოთ ეს ტექნიკა იმისათვის, რომ ოკეი, რაღაც მოხდა, გავბრაზდი, ხო, არ მესიამონა, დავისტრესე, მეწყინა, მაგრამ მოდი ახლა ავდგები და ამას შევუცვლი ჩარჩოს და დამერწმუნეთ თქვენი მდგომარეობაც იმ წუთასვე და უმჯობესდება. მადლობა, ველოდები თქვენს პასუხებს. დროებით.